წესით უნდა ჩანდეს უკვე. Okay. ესე იგი, ჰუმანიზმი, ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა შეეხება ჰუმანიზმს, რენესანსს და ასევე შეეხება, ასე ვთქვათ, დიდ გეოგრაფიულ აღმოჩენებს, რა გავლენა მოახდინა ზოგადად ჰუმანიზმმა, რენესანსმა დიდ გეოგრაფიულ აღმოჩენებზე, არის თუ არა რაიმე კავშირში მასთან და ასევე ყურადღებას გავამახვილებთ კიდევ ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც კონსოლიდაციის დაცემას ეხება. კონსოლიდაციის დაცემის შემდეგ რა ხდება ფაქტობრივად? რა როლი აქვს კონსოლიდაციის დაცემას და ითამაშა თუ არა ამან მაინც ჰუმანიზმის დაწყებაში რაიმეს გავლენა თუ ქონდა როგორც ასეთი. ხო, ამაზე გავამახვილებ ყურადღებას, მაგრამ ზოგადად რომ მიმოვიხილო ეს ეპოქა და თვითონ ეს ორი ტერმინი განმარტო, ჰუმანიზმი და რენესანსი, ახლა სადაც არ უნდა ნახოთ თქვენ ყველგან ნახავთ რომ ეს არის ჰუმანიზმი თვითონ ადამიანიდან მოდის, ჰუმანუსიდან, ადამიანისეული, ადამიანური იდეიდან მოდის და ფილოსოფიული და ინტელექტუალური მიმდინარეობა, რომელიც ჩამოყალიბდა ფაქტობრივად აღორძინების ხანაში და აღორძინების ხანა არის ეპოქა, როგორც რენესანსის ეპოქა. ფრანგულიდან მომდინარეობს, ხელმეორედ დაბადებას გულისხმობს და ამ რენესანსის ეპოქაში ჩამოყალიბდა ერთ-ერთი მთავარი ფილოსოფიური მიმდინარეობა ჰუმანიზმი. და ჰუმანიზმი მიზნად ისახავდა აღორძინების ხანაში არსებულ ხაზს უსვამდა ადამიანის შესაძლებლობებსა და მისი ღირსების აღიარებას, რაც შუა საუკუნეებში არ არსებობდა, იმიტომ რომ ადამიანური ღირსებებით ადამიანი შუა საუკუნეებში ფაქტობრივად მცირედ თუ გაიტანდა თავს და თუ რაიმე წარმატებული მოცემულობა ჰქონდა ვიღაცას რომელიმე პიროვნებას, ეს მხოლოდ ბრძოლებით თუ ხდებოდა ხოლმე და შუა საუკუნეებში ადამიანების ნიჭიერება დიდად არ ფასდებოდა. და მით უმეტეს თუ დაბალი ფენის წარმომადგენელი იყავი, სავარაუდო იქნებოდა რომ ჩაიკარგებოდი ამ სივრცეში და ფიზიკურად ვერ შეძლებდი შენი ნიჭის და ტალანტის აღიარებას და აქედან გამომდინარე რენესანსმა უკვე და ჰუმანიზმმა საშუალება მისცა ადამიანს, რომელიც ჩამოყალიბდა და გაჩნდა იტალიაში მე-14 საუკუნეში და მისი ძირითადი იდეები უკავშირდებოდა სწორედ ანტიკური ბერძნული და რომაული კულტურის აღორძინებას და ზოგადად ჰუმანისტები ცდილობდნენ რომ აეღორძინებინათ კულტურა ისეთან რომ ეს კლასიკური ტექსტები შეესწავლათ, ხელახლა შეეფასებინათ და რაღაც სრულიად ახალ იდეაზე გასულიყვნენ და ჰუმანიზმის მთავარი პრინციპებით შეიძლება ითქვას რომ ეს იყო რომ მომხდარიყო უშუალოდ ტექსტების ხელახლა შესწავლა, განხილვა, მაგალითად ისეთი იდეების განხილვა როგორც იყო პლატონი, არისტოტელე, ციცერონი და სხვა ანტიკური მოაზროვნეები, რომლებიც დიდ როლს თამაშობდნენ ანტიკურ ხანაში აზროვნების ფორმირებაზე და ფორმაციაზე. ასევე ჰუმანიზმმა შექმნა ადამიანის და დაიწყო მან ადამიანის ცენტრისტული ადამიანი დააყენა სამყაროს ცენტრში, განსხვავებით შუა საუკუნეებისგან, იმიტომ რომ შუა საუკუნეებში როგორი სტილის მსოფლმხედველობა იყო, თუ გახსოვთ, რა ერქვა ამ მსოფლმხედველობას? პროვიდენციალიზმი, ხო? პროვიდენციალიზმი, როდესაც ადამიანი ღმერთისკენ არის მიმართული და ფაქტობრივად ღმერთს აყენებს რაღაცნაირ ცენტრალურ ნაწილში, რაც არ იყო ზოგადად გამოკვეთილი შემთხვევაში რენესანსის ხანაში უკვე შეიცვალა ეს მიდგომა და ამ მიდგომამ ასევე შეცვალა ბევრი სხვა რაღაცაც, რაც მაგალითად არ არსებობდა შუა საუკუნეებში. ხო, ასე რომ ზოგადად როცა ჩვენ საუბრობთ რენესანსზე და ჰუმანიზმზე, მისი პირველი ადგილი და წარმოშობის ადგილიც უნდა გავიაზროთ და ეს არის იტალია. და სანამ ამაზე გადავალ, მინდა კიდევ დავამატო რამოდენიმე დეტალი. მთავარი პრინციპები, რაც შეიძლება ჩვენ გამოვყოთ ჰუმანიზმიდან, არის ანტიკური კლასიკური ტექსტების განხილვა, ადამიანი დააყენა მთავარ
ცენტრად სეკულარიზმი, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფენომენია, ასევე რაშიც იგულისხმება, რომ რელიგია მიუხედავად იმისა, რომ კლავინდებურად თამაშობდა ძალიან დიდ როლს სახელმწიფოს მართვა-გამგებლობაში, ჰუმანისტები ცდილობდნენ და ეს არის ყველაზე მთავარი. ჰუმანისტები ცდილობდნენ, რომ სამყარო აღქმულიყო ღმერთის გარეშე, რელიგიის გარეშე. ღმერთის გარეშე არა, რელიგია ყოფილიყო ცალკე. ეს არ ნიშნავდა, რომ მაინც და მაინც ღმერთი უარყოთ და იმის იქეთ. არა, უბრალოდ ცალკე გამოვყოთ რა, ეს არაა საჭირო, იმიტომ რომ რაღაცეები, რაც განათლებასთან და მეცნიერებასთან არის კავშირში, იქ თითქოს ღმერთიც რო განიხილო რაღაც არ გამოდის პრაქტიკულ მოცემულობად და აქედან გამომდინარე ჰუმანისტები ძირითადად სამყაროს ხსნიდნენ რელიგიის გარეშე. ასევე ერთ-ერთი მთავარი პრინციპი ჰუმანიზმის იყო განათლება, მეცნიერება და მისი განვითარება, რომელიც ამ შემთხვევაში კრიტიკული და ემპირიული იდეების კვლევას მოიაზრებდა, იმიტომ რომ კრიტიკის გარეშე, კრიტიკული აზროვნების გარეშე ჰუმანისტები თითქმის არ არსებობენ. მათ შექმნეს სწორედ ისეთი ხედვა, რაც მანამდე არ არსებობდა, კრიტიკა თითქმის შეუძლებელი იყო შუა საუკუნეებში და ყველაზე მთავარი არის, რომ ჰუმანისტებმა ადამიანში დაიწყეს ინდივიდუალიზმის დაფასება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და ზოგადად რომ შევაჯამოთ ეს მთავარი პრინციპები, ესე იგი კლასიკური ტექსტების ხელახლა შესწავლა, ადამიანის ცენტრში დაყენება, სეკულარიზმი, განათლებისა და მეცნიერების განვითარება და ინდივიდუალიზმი, ეს ყველა არის უმნიშვნელოვანესი ჰუმანისტი მეცნიერებისა და ასე ვთქვათ, მოღვაწეებისთვის, იმიტომ რომ ამ ყველაფრის ცენტრში თავის მხრივ ჩვენ შეგვიძლია ლეონარდო და ვინჩი ჩავაყენოთ. ლეონარდო და ვინჩი თუ რატომ ამაზე გააქვთ ზოგადი წარმოდგენა და დღეს უფრო ფართო წარმოდგენა შევქმნით, ხო? განსაკუთრებით გამორჩეულ ჰუმანისტ მოაზროვნეებს როცა ვახსენებთ, აქ უნდა გამოვყოთ მაგალითად პეტრარკა, ლორენცო ვალა, ერაზმუს როტერდამელი, კიდევ თომას მორი, ნიკოლო მაკიაველი და ასე შემდეგ და ჩვენ შეიძლება ჰუმანიზმი რაღაცა ნაბიჯებად დავყოთ, ნაწილებად დავყოთ, რომელიც მე ნელ-ნელა ვითარდება და წინ მიდის და რაღაც შედეგზე გარკვეულწილად გადის, ხო? ასე რომ ამ ეპოქისთვის განსაკუთრებულად დამახასიათებელია ანტიკურობა, მონდომებით ეუფლებოდნენ განსაკუთრებით ლათინურ, ბერძნულ და ებრაულ ენებს, მიაჩნდათ, რომ სრულყოფილ საზოგადოებას ასევე კეთილი და პასუხისმგებლობიანი მოქალაქის ჩამოსაყალიბებლად ყველაზე მნიშვნელოვანი იყო განათლება და შესაბამისად განათლების გარეშე არაფერი არ ხდებოდა რენესანსის ეპოქაში, რასაც ვერ ვიტყვით შუა საუკუნეებში. შესაბამისად ისინი ცდილობდნენ არარელიგიურ სამეცნიერო დისციპლინების წახალისებას, რაც ასევე არ ხდებოდა შუა საუკუნეებში. მათ მიაჩნდათ, რომ რელიგიასთან ერთად პოეზიას, ხატრობასა და ლიტერატურას ადამიანის კაცობრიობის გაკეთილშობილება შეუძლია და ცდილობდნენ პასუხი გაეცათ შემდეგ კითხვებზე, ვინ არის ადამიანი, რა არის მისი როლი და დანიშნულება ამ სამყაროში. ხო, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რადგან ასევე ჩვენ ყურადღება უნდა გავამახვილოთ. ხო. ასე რომ ჰუმანისტი მეცნიერები ძირითადად დიდ როლს თამაშობენ ეპოქის ფორმირებაში. ეს ეპოქა ასე ვერ ყალიბდებოდა, როგორც ერთი შეხედვით ჩანს. ამათ ძალიან დიდი როლი ითამაშეს ხასიათი, წყობა, ყოველდღიურობა შეეცვალათ, რაც შუა საუკუნეებში ფიზიკურად არ არსებობდა. და განსაკუთრებულად მას შემდეგ, რაც ევროპაში გამოჩნდა არაბული კულტურა, არაბული ლიტერატურა და შემოაღწია აღმოსავლურმა ელემენტებმა, ამანაც დიდი როლი ითამაშა. მერე ფრანკთა იმპერია გაძლიერდა მოგეხსენებათ, კულტურული აღმავლობა, ეგრეთ წოდებული კაროლინგური რენესანსი დაიწყო კარლოს დიდის მმართველობის დროს და შემდგომ ეს ასევე ევროპაში გავრცელდა და ჯვაროსნულმა ომებმა თავის მხრივ დიდი როლი ითამაშეს ბიზანტიურ და ისლამურ სამყაროდან სწრაფად
შემოდიოდა საქონელი, კულტურული მიღწევები, ტრადიციები და ქალაქები განვითარდა, უნივერსიტეტები ჩამოყალიბდა, როგორც იცით, ჩამოყალიბდა მიმდინარეობების სქოლასტიკა, ერთ-ერთი ასეთი მიმდინარეობა, რაც თქვენ უკვე ნასწავლი გაქვთ და სქოლასტიკოსები განსაკუთრებით გამორჩეულები იყვნენ ამაში. ასე რომ იაკობ ბურქჰარტი, როგორც წერს, მე-19 საუკუნის შვეიცარიელი ისტორიკოსი, აქ წერს, რომ შუა საუკუნეების ადამიანის შემეცნების ორივე მხარე, რომლითაც ის შეიმეცნებდა საკუთარ თავს, თუ გარე სამყაროს შემოსაზღვრული იყო სქელი ფარდით. ეს ფარდა კი რელიგიური რწმენითა და ილუზიებით იყო ნაქსოვი, ადამიანმა იცოდა, რომ იყო კონკრეტული რასის, ხალხის, ოჯახის და საზოგადოების ნაწილი. ეს ფარდა პირველად იტალიაში დაირღვა, ადამიანებმა საკუთარი თავის ინდივიდებად წარმოდგენა დაიწყეს. და ეს არ ხდებოდა, მინდა ამას ხაზი გაუსვა შუა საუკუნეებში, იმიტომ რომ საკუთარ თავებს ადამიანები შუა საუკუნეებში ღმერთის საკუთრებებად მიიჩნევდნენ. ეს იყო მათი ყოველდღიურობის ნაწილი და შესაბამისად ეს ყოველდღიურობა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავიაზროთ და გამოკვეთოთ, იმიტომ რომ სხვაგვარად შუა საუკუნეების აზროვნება არ იყო რა, რაღაც ესეთი სასწავლო სისტემა, როგორც ასეთი, რაზეც ჩვენ შეიძლება ახლა რენესანსში ვისაუბრებთ, არ არის. ასევე ამათ გარეშე წარმოუდგენელია ფაქტობრივად ზოგადად ვისაუბროთ რამეზე და შესაბამისად უნდა დეტალურად მიმოვიხილოთ მედიჩები, კიდევ ერთხელ ვამბობ და შეგახსენებთ, თუ არ გაქვთ ნანახი სერიალი მედიჩები, მოინიშნეთ, ასე მედიჩი ასე ქვია. აი, აქაც კი გიწერიათ ეს სახელი. ნახეთ, 2 სეზონია, ძალიან საინტერესო ისტორიული სერიალია, რომელიც ზოგადად წარმოდგენას შეგიქმნით არა მხოლოდ მედიჩებზე და მედიჩების ოჯახზე, რომელიც იყო ყველაზე ესეთი გავლენიანი ოჯახი ფლორენციაში მცხოვრები საგვარეულო, რომელმაც ძალიან დიდი როლი შეასრულა ზოგადად რენესანსის განვითარებაში და შეიძლება მათ უნდა ვუმადლოვდეთ რაღაცებს. მედიჩების გვარი იყო ტოსკანიდან და ფლორენციაში მე-13 საუკუნეში დასახლდნენ. თავდაპირველად ისინი ვაჭრობითა და საბანკო, ასე ვთქვათ, მმართველობით, საბანკო საქმიანობით იყვნენ განთქმულნი და ეს, ასე ვთქვათ, სავაჭრო ურთიერთობები იმდენად განავითარეს, რომ მერე ძალიან გამდიდრდნენ, ფული იშოვეს, მოკლედ პაპობასაც მიაღწიეს, განსაკუთრებით დიდი გავლენები მე-14-მე-15 საუკუნეებში მოიპოვეს, როდესაც უკვე მთელი ბანკების ქსელი შექმნეს და შეიძლება ითქვას ეს ბანკების ქსელს მართავდნენ და რა გასაკვირია, რომ პაპიც გახდა მედიჩების წარმომადგენელი ლეო მე-10, რომელმაც რაღაცა უნიკალური იდეა მოიფიქრა და მან გადაწყვიტა, რომ ინდულგენციებიც კი გაეყიდა, ცოდვებიც კი გაეყიდა, იმ დონეზე მივიდნენ უკვე საბოლოო ჯამში და ამაზე უკვე შემდგომ გაკვეთილზე ვისაუბრეთ და ინდულგენციები გახდა მაგათი დასამარების პირველი ნაბიჯი ფაქტობრივად ამ საზოგადოების მათ შორის. კლემენტ მე-6 ასევე კიდევ ერთ-ერთი მედიჩი, ხო და მედიჩების ზოგადად საბანკო საქმე იწყება ჯოვანი დი ბიჩი მედიჩისგან, რომელიც საბანკო დინასტიის დამფუძნებელია, მან დაიწყო ეს საბანკო საქმიანობა და მერე გააყვადა, შეიძლება ითქვას, ძალიან წარმატებულადაც, ასე ვთქვათ, ფუნქციონირებდა და ეს ოჯახი მედიჩების გვარი წამყვან პოზიციებს იკავებს ზოგადად იტალიაში, მათ შორის ფლორენციაში განსაკუთრებით დაწინაურდნენ მედიჩები, ფარველობდნენ სხვადასხვა გამორჩეულ მხატვრებს და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მედიჩი იყო კოზიმო მედიჩი, რომელიც კოზიმო უფროსის სახელით არის ცნობილი, დე-ფაქტო მმართველი იყო ფლორენციის და იგი მართავდა ფლორენციას. გააძლიერა ქალაქი როგორც კულტურულად, როგორც სავაჭრო ცენტრი, ისე ჩამოყალიბდა. ასევე ჰუმანიზმის განვითარებას ხელი შეუწყოდა კოზიმო მედიჩი აფინანსებდა მხატვრებს და ახატინებდა ნახატებს და ინახავდა და მერე დევნის პერიოდში, როცა მხატვრებს დევნიდნენ, იმიტომ რომ შუა საუკუნეობრივი აზროვნება ესე მარტივად გასაფილტრი არ არის, ეს კი არა დღესაც არსებობს შუა საუკუნეობრივი განმავლობა, ფეოდალიზმიდან არ გამოსულა საქართველოს საერთოდ აზროვნების ფორმით და რა გასაკვირია, რომ ეხა გენიალურ მხატვრებს, როგორებიც მაგალითად ლეონარდო და ვინჩი იყო, თუნდაც დევნიდნენ. ხო, შესაბამისად
ფილიპო ბრუნელსკი მაგალითად დონატელო ფრანჯელსკო და ასე შემდეგ ეს ფრანჯელიკო ხო მხატვრები რომელიც ოსტატები რომლებიც მაშინ მოღვაწეობდნენ მედიჩების კვალდაკვალ იზრდებოდნენ ხელი შეუწყეს მათ ზოგადად მათი მმართველობის დროს რომ დაეხატათ ყველა ეს ნიჭი რაც ჰქონდათ გამოევლინათ და შესაბამისად პირველი ვინც ეს ყველაზე აქტიურად დაიწყო და აქტიურად გააკეთა, როგორც გითხარით, იყო კოზიმო მედიჩი, ფლორენციის მამის სახელიც აქვს მას მინიჭებული. ასევე კიდევ ერთი მემკვიდრე მისი იყო პიერო მედიჩი, ლორენცო დიდებული, ასეთი მიმით, აი აქ რო მივყვეთ, ჯოვანო დიბიცი, ნახ გითხარით უკვე. მერე მივყვებით კოზიმოზე, აი აქ არის მოცემული. და აქ უნდა იყოს პიერო ხო მედიჩი რომელიც კოზიმოს ვაჟი იყო ასევე ძლიერი მმართველი და მერე არის უკვე ლორენცო ხო ლორენცო დიდებული აი აქ არის უკვე გენეალოგიურად რომ გავყვეთ ამ შემთხვევაში. სწორედ ლორენცომ დააფინანსა და ეს ლორენცო დიდებულის სახელი იმიტომ მიიღო ზოგადად რომ მან დააფინანსა ყველაზე აქტიური დაფინანსებელი იყო ზოგადად ხელოვნების მეცნიერების უდიდესი მფარველი მან დააფინანსა სწორედ სანდრო ბოტიჩელი, ლეონარდო და ვინჩი და მიქელანჯელო რომლებიც ნუ ეხა აღარ ვიტყვი რა რეების შექმნეს და რა გააკეთეს ხო განსაკუთრებით სანდრო ბოტიჩელს, რა ვიცი, ახატინა და ახატინა სადამდე შეძლო, ვინ აღარ დაახატინა მოკლედ და ეს ყველაფერი ჩუმად ხდებოდა, რაც ყველაზე ისეთია და ლორენცოს შემდგომ მედიჩების აღორძინების ხანიდან უცბად ჩამოდივართ დაცემაზე, მოკლე გაძევება ხდება ფაქტობრივად ფლორენციიდან და ლორენცოს სიკვდილის შემდეგ ფაქტობრივად მისი შვილი პიერო მედიჩი აღმოჩნდა ძალიან სუსტი მმართველი, რომელმაც ვერ შეძლო და ვერ შეასრულა ესეთი მემკვიდრეობა, რაც მიიღო და ვერ განაგრძო. 1494 წელს უკვე ფლორენციაში მოვიდა ფრანგი მეფე შარლ მერვე და მედიჩევი ქალაქიდან განდევნა და ეს სერიალში სხვათა შორის ძალიან კარგად არის გამოკვეთილი და ამ პერიოდში ასევე უნდა გამოიკვეთოს ერთ-ერთი გამორჩეული ერეტიკოსი, რომელიც უკვე მედიჩების იქეთ რომ წავიდეთ ბორჟიების ოჯახში. ბორჟიებიც ხო პაპები გახდნენ ბორჟიებიდან და ალექსანდრე იყო პაპი ამ პერიოდში და ალექსანდრე ამ ერეტიკოს ჟეროლამო სავონაროლას დევნიდა და ჟეროლამო სავონაროლა იყო ერეტიკოსი, რომელიც პაპს აკრიტიკებდა ყველა ფონზე. ეს არის პერიოდი, როცა უკვე ფაქტობრივად დაწყებულია პაპის წინააღმდეგ ერეტიკოსების გამოსვლები, პაპის მხილება, თავიანთ ბინძურ საქმეებში ამხელებენ პაპებს და ჟეროლამო სავონაროლა ერთ-ერთი იყო და მისი კოცონზე დაწვა, რომელიც ასევე ერთ-ერთი რაღაცა ტრაგიკული მომენტია და ამას ახლა გაჩვენებთ რა სანახავი ეს არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მედიჩებმა შეიძლება ითქვას, რომ ბორჟიებმა განსაკუთრებით აღასრულეს მისი კოცონზე დაწვა, ძალიან ისეთი მომენტია. ფილმშიც არის, მეორე სერიალიც შეგიძლიათ ნახოთ, მედიჩების გარდა არის ბორჟიები. თითქმის ერთი და იგივე ეპოქა, ეს გვარები ერთად არიან და თითქოს სერიალებს უბრალოდ ჯერ გირჩევთ რომ მედიჩები ნახოთ და მერე ბორჟიები რომ სერიალი ისე მიყვება ერთმანეთს თითქოს ერთნაირად ხდება მოქმედებაო, ასე რაღაც, ასე აღიქვამთ. ორივეს ერთად რო ნახულობთ და ფაქტობრივად ეს მედიჩები მხოლოდ 1512 წელს ბრუნდებიან ფლორენციის ხელისუფლებაში. ჯოვანი დი მედიჩი იყო რომელიც აქტიურად აგრძელებს მმართველობას და ჯოვანი დი მედიჩი არის ცნობილი ეს ლეო მეათე პაპი, რომელიც 1475-დან 1521 წლამდე მოღვაწეობდა და მასვე მოჰყვა კიდევ ერთი პაპი კლემენტ მე-7, რომელიც ასევე მედიჩების საგვარეულოდან იყო და ისიც პაპი გახდა და შეიძლება ითქვას, რომ 1530 წელს კარლ მე-5-ის დახმარებით
მედიჩები გახდნენ ოფიციალურად ფლორენციის დუკები, ჰერცოგი, საჰერცოგო ტიტულატურა მიიღეს და აქედან გამომდინარე იწყება მათი ასე ვთქვათ, მათი მმართველობა და კოზიმო პირველი, რომელიც 1569 წელს გახდა პირველი ტოსკანის დიდი ჰერცოგი, მან ოფიციალურად დაუდო ასე ვთქვათ მედიჩების საგვარეულოს საფუძველი ჩაუყარა და მან გაამყარა ფლორენცია, გაამაგრა, გააძლიერა ეკონომიკურად, გააფართოვა ვაჭრობა და შეიძლება ითქვას საფუძველი ჩაუყარა ძალიან დიდ ჰერცოგთა ფლორენციულ მედიჩთა მმართველობას, ხო? მისი შემდგომი მხარდამჭერი, რომელიც ასე მხარს უჭერდა ფერდინანდ პირველი იყო და ფერდინანდ პირველი მხარს უჭერდა თქვენთვის კარგად ცნობილ მეცნიერს, იმას რა ქვია, ის რომ დაადგინა დედამიწისეული გალილეის, რომელიც სამწუხაროდ კოცონზე დაწვეს, მაგრამ რაც თქვა და ეს დადასტურდა ხო საბოლოო ჯამში და მისი მმართველობისას ფერდინანდ პირველი ერთ-ერთი მხარდამჭერი იყო და სწორედ ფერდინანდის მმართველობისას ასევე ტოსკანა გახდა ეკონომიკურ ზენიტში ავიდა და მერე უკვე მედიჩების ბოლო სამმართველო საუკუნე არის მე-17 საუკუნე, როცა მედიჩების დინასტია დასუსტდა და ჯიან გასტონ მედიჩი იყო ერთ-ერთი ბოლო მედიჩი, რომელიც ფაქტობრივად ტოსკანას მართავდა და ამით შეიძლება ითქვას, რომ სრულდება მათი საჰერცოგოების მმართველობა. ესეთი არის მედიჩების საგვარეულოს მოკლე ისტორია, რა თქმა უნდა, დეტალებს ძალიან აღარ შევყევი, მაგრამ უნდა ითქვას, რომ მედიჩების გარეშე არ არსებობს რენესანსი, იმიტომ რომ ამათ გარეშე ფაქტობრივად ვერაფერი ვერ აღორძინდებოდა, ან განელდებოდა ეს პროცესი, შენელდებოდა და ის რომ მათ პაპობასაც კი მიაღწიეს და ამ კუთხით მფარველობა ეკლესიაშიც გაგრძელდა, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რაც ასევე უნდა გამოიკვეთოს. ასევე უნდა ითქვას, რომ ამ ყველაფერს და ამ პროცესს ძალიან ხელს უწყობდა იოჰან გუტენბერგის მიერ შექმნილი წიგნის საბეჭდი დაზგა, რომელიც მერე სხვადასხვა წიგნების თარგმნაში, ბეჭდაში ეხმარებოდათ მედიჩებს განსაკუთრებით და ამაში ძალიან დიდი როლი ითამაშა სწორედ ამ დაზგამ და შეიძლება ითქვას, რომ იტალია გახდა მედიჩების სამყარო მთლიანად საეროშიც და სასულიერო პირებშიც, სასულიერო, ასე ვთქვათ, ორივე მიმართულებით მედიჩებს ყავდათ წარმომადგენელი და ეს ზუსტად დააკვდა რენესანსის ეპოქაში მცხოვრებ ადამიანების ნიჭს. ანუ ერთია რომ ასეთი ადამიანები დაიბადნენ ამ ეპოქაში და მეორეა რომ ხელისუფლება, ეგრეთ წოდებული მმართველი, რომელიც იქ ცხოვრობდა, ისიც ხელს გიწყობს, რომ ასეთი გახდე და ასეთი იყო. ესე რომ იტალიაში შექმნილი და ჩამოყალიბებული მათი მმართველობა მთლიანად აი ამ მოკლე კონტექსტს, რაც აქ ციტატას, რაც აქ წერია, რომ ადამიანები გამოვიდნენ ბნელეთის ხანიდან, პირდაპირ დააკვდა ყველაფრით და დაიწყო მათი აღორძინების ხანა. ვისი? მიქელანჯელოსი, ლეონარდო და ვინჩის, ალბრეხტ დიურერის, ნიკოლაი კოპერნიკის, რომელმაც დაასაბუთა და თქვა, რომ ჰელიოცენტრულობის თეორიით ფაქტობრივად რომ ჩვენ დედამიწის გარშემო კი არ ტრიალებს სამყარო, არამედ მზის გარშემო ტრიალებს სამყარო და შესაბამისად ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალია, რაც ფაქტობრივად ხელს უწყობს უკვე შემდგომში მეცნიერულ განვითარებას, მეცნიერულად სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მიღწევებს, რაც აქამდე არ არსებობდა და ნუ გალილეომ ხო ფიციც დადო სახარებაზე და ამბობდა. ჯერ საინტერესო რა არის, იცით რომ ფიცდებს ადამიანი, რომელიც ფაქტობრივად ვერ ხედავს ვერაფერს. ანუ ეს არის თეორია, ის ცხადია გამოკვლეული იყო კიდევ და ამას იკვლევდნენ ასტროლოგიურადაც დადგენილი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ
ეს გალილეომ თავი შესწირა ფაქტობრივად ამ იდეისთვის და ეხლა წარმოიდგინეთ კოცონზე რო გწვავენ იმის გამო რაც ძალიან მალევე ფაქტობრივად დადასტურდება და მე ამას ნანობენ კიდე. ეს კოცონზე არ უნდა დაგვეცა რაღაც ბოდიში, ხო რაღაც ეგეთი რაღაც ხდება. ამიტომ გალილეოს ეს აქტი შეიძლება ძალიან საგმირო ეპოსადაც მოუნათლოს, რომელმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა ზოგადად რენესანსის და მეცნიერების მაშინდელი ეპოქაში მეცნიერების აღორძინებისთვის. კიდე ერთი ფაქტია ვითომ კოცონზე დაწვეთ, მაგრამ კიდე არის მთავარი დეტალი, რომ თქვენს წიგნში წერია, ოღონდ მინდა გითხრათ შეცდომით, რომ გალილეო გალილეი რეალურად არ დაუწყოთ კოცონზე. აი ამ მიმართულებასაც რომ მივხვეთ, თუმცა ინკვიზიციის მიერ დაისაჯა მაინც და იგი აიძულეს საჯაროდ უარ ეყო თავისი მოსაზრებები. ხო, ეხლა მე ესე მტკიცებით ფორმაში ამას იმიტომ ვამბობდი, მაინტერესებდა შემეწინააღმდეგებოდით თუ არა. და რეალურად გალილეო გალილეი არ დაუწყოთ კოცონზე, იგი იყო მეცნიერი, რომელიც მხარს უჭერდა კოპერნიკის ჰელიოცენტრულობის მოდელს, ანუ იმას, რომ დედამიწა ბრუნავს მზის გარშემო, და ეს იდეა ეწინააღმდეგებოდა კათოლიკურ დოგმებს და ემყარებოდა იმას რა ქვია, პირდაპირ არისტოტელესა და პტოლემეურ გეოცენტრულობის სისტემას. და ეს გეოცენტრულობის სისტემა, რომ დედამიწის გარშემო გეოს, დედამიწა არის სამყაროს ცენტრში, ეს იყო კათოლიკური დოგმა და ამას ეწინააღმდეგებოდა და ამბობდა, რომ ჰელიოს არის ცენტრში ამ შემთხვევაში. 1616 წელს კათოლიკურმა ეკლესიამ უკვე ოფიციალურად აკრძალა კოპერნიკის თეორია, გააუქმა და ვინც კი ამას მხარს დაუჭერდა, იმათ ემუქრებოდათ სწორედ კოცონზე დაწვა, მაგრამ გალილეომ 1622 წელს გამოაქვეყნა დიალოგი ორ უმთავრეს სოფლიოს სისტემაზე და აი ამ სისტემით ფაქტობრივად დადასტურდა, რომ მზის გარშემო ტრიალებს პლანეტები, ხო? ამის გამო 1633 წელს რომის ინკვიზიციამ გაასამართლა გალილეო და თითქოს ეგ არის ცოტა ისეთ, რომ წიგნში გიწერიათ, რომ იგი კოცონზე დაწვეს. ამის გამო, მაგრამ არ დაუწყოთ რეალურად კოცონზე, უბრალოდ გაასამართლა და მხოლოდ აიძულა, რომ უარ იყო თავისი შეხედულებები და ასევე არსებობს ერთ-ერთი მითი, სასამართლოს შემდეგ ჩურჩული თქვა გალილეომ რეპურსი მუვე და მაინც მოძრაობს, ასე თქვა. ოღონდ ისე რომ ვერავინ ვერ გაიგოვო თითქოს. როგორც კი ინკვიზიცია დასრულდა და სასამართლო პროცესი მოხდა, რეპურსი მუვე მაინც მოძრაობს, თავისთვის ჩაიბურტყუნაო და ამისი, თუმცა დამადასტურებელი წყარო ამისი არ არსებობს ასეთი, რომ რაღაცნაირად დამტკიცდეს, რომ ეს ნამდვილად თქვა. არც ციხეში დაიჭირეს სხვათა შორის გალილეო და კოცონზეც არ დაუწყოთ, არამედ უბრალოდ მიუსაჯეს შინა პატიმრობა და ცხოვრების ბოლო წლები შეიძლება ითქვას, რომ სახლიდან არ უშვებდნენ და მთელი ცხოვრების ბოლო წლები გაატარა იქ, იმიტომ რომ სადაც კი გამოდიდა, სულ ლაპარაკობდა ეს, რომ რა ქვია, ჰელიოცენტრულობის თეორიას ამტკიცებდა და მისი ნაშრომები მხოლოდ რა ვიცი, საუკუნეების შემდეგ რეაბილიტირდა და გამოჩნდა და კათოლიკურმა ეკლესიამ ოფიციალურად აღიარა 1992 წელს, რომ ჩვენ ვწდებოდით, ინკვიზიცია უკან გაიწვია, გარდაცვლილ ადამიანს ცოდვები მიუტევა და თქვა, რომ გალილეო მართალს ამბობდა და სწორი იყო. ხო, აი ესეთი რაღაცებიც არსებობს მოკლედ ყოველდღიურობის ისტორიაში, რომელიც გალილეოს ეხება და ამიტომ კარგად და ხაზგასმით მინდა თქვა, რომ გალილეო კოცონზე არ დაუწყოთ. ხო, რაც შეეხება შემდგომ კიდევ ქრისტეფორე კოლუმბს, რომელიც გამორჩეული ამ კუთხით, ფერნანდო მაგელანს, ამათზე ახლა დეტალურად აღარ ჩავყვები და აღარ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ესენი უფრო დიდი გეოგრაფიული აღმოჩენების დროს ჩვენ განვიხილავ და მივყვები. ხო, პაპი ნიკოლოზ მეხუთე, რომელიც ასევე დიდ როლს თამაშობდა
და დიდი როლი ითამაშა მან და დაარსა ვატიკანის ბიბლიოთეკა და ერთ-ერთი გამორჩეული პაპია იმ კუთხით, რომ მან რაღაცნაირად პირველად გადაწყვიტა, რომ მოდი მე შევქმნი ისეთ სოფლიო ცენტრს, რომელშიც რაიმე რაც საფრთხის ქვეშ არის და უნდა განადგურდეს, აქ შევინახავ. ერთ-ერთი პირველი ეს იყო რა, რენესანსის პაპი იყო რა, როგორც ასეთი, რომელმაც გაიაზრა რა იყო ჰუმანიზმის მთავარი მიღწევა, ასევე გაიაზრა რა შედეგები ჰქონდა და ექნებოდა არქიტექტურის ხელოვნების და მხატვრობის განვითარება თუ ასე დაიწყო, თუ მეცნიერებასაც ხელს შეუწყობდა სამყაროს განვითარებისთვის და პაპი, რომელსაც უმაღლესი პონტიფიკატი, ამაზე დიდი პონტიფიკატი უკვე მისი მათი ჩათვლით, აღარც უმაღლესი თვითონ ვიკარუს ქრისტეა, ხო? და მან გადაწყვიტა, რომ რაღაცნაირად შეექმნა ესეთი სამყარო. და მისი ბავშვობის ერისკაცობის სახელი ტომაზო პარენტუჩელი იყო, რომელმაც შექმნა თან იყო, იცით ეს რა ქვია, ღარიბი ოჯახიდან წამოსული, არ ჰქონდა არანაირი განათლება, მე ნელ-ნელა მიიღო და სიცოცხლის განმავლობაში თავისი უდიდესი კერძო ბიბლიოთეკა შექმნა და ეს იყო მისი мотиваცია და როგორც კი პაპი გახდა ფაქტობრივად იგი ევგენი მეოთხის გარდაცვალების შემდეგ პაპა დაერჩიეს, უკვე მან ოფიციალურად დაიწყო აი ამ იდეის განხორციელება და პრაქტიკულად განახორციელა კიდეც და შეიძლება ითქვას, რომ რენესანსული ჰუმანისტი მეცნიერების ერთ-ერთი გამორჩეული მფარველი პაპია და მანვე დაარსა, როგორც გითხარით, ვატიკანის ბიბლიოთეკა თავისი ინიციატივით მანვე დაიწყო წმინდა პეტრეს ბაზილიკის რეკონსტრუქცია და მისი პროექტი შეიძლება ითქვას საბოლოო ჯამში მიქელანჯელომ დაასრულა, მოხატა ეს სიქსტის კაპელა, რაც ჩვენ გვაქვს და ეს უნდა გამოიკვეთოს აუცილებლად, ხო? ეხლა სანამ განვაგრძობ ამ დეტალებს, ლორენცო ვალაზეც კონსტანტინეს შემოწირულობაზე სანამ ვისაუბრებ, მიუყვეთ თქვენს ახალ წიგნშიც არსებულ ინფორმაციას, რომ აქედანაც მინდა კონკრეტული ინფორმაციები გამოვყოთ და ამის მიხედვით გარკვეული ანალიზი გავაკეთოთ. ხო, აქ არის ერთ-ერთი გამორჩეული, ასე ვთქვათ, ჰუმანისტი იდეოლოგი დანტე ალიგიერი, რომელიც აღნიშნის ღირსია, იმიტომ რომ მის გარეშე, რა ვიცი, მე ვფიქრობ, მისი აზროვნების ფორმა ცდება შუა საუკუნეების აზროვნებას. აქ ძალიან უხარისხოდ არის, ხო? მე მგონი. ერთი წუთი. ინტერნეტის ბრალია მგონი და მინდა რომ კარგად გამოჩნდეს. ხელახლა გავაზიარებ. ეხლა მე მგონი უფრო კარგად ჩანს. დანტე ალიგიერი, რომელიც მე-13 საუკუნეში დაიბადა, მისი ოჯახი ეკუთვნოდა ფაქტობრივად საშუალო არისტოკრატიას, გადრეული განათლება მიიღო ლათინურში, ჰქონდა გარკვეული განათლება ფილოსოფიური აზროვნება, რიტორიკა, პოეზია და შეიძლება ითქვას, რომ მთელი მისი ცხოვრება დაკავშირებულია მის მუზასთან, ბეატრიჩე პორტინართან. იგი იყო ქალი, რომელიც მას უყვარდა და მთელი ეს ყველაფერი ფაქტობრივად მასზე არის აგებული, მთელი შთაგონება საიდანაც წამოვიდა. მის ბეატრიჩე მის ლიტერატურულ სამყაროში განსახიერებას რაღაცნაირად პოულობს, როგორც ღვთაებრივი რაღაცა სულიერი დედოფალი და თავის იმაშიც აღწერილი აქვს და პოლიტიკური კარიერაც კი დაიწყო და ფლორენციაში განსაკუთრებით მოიპოვა მან პოლიტიკური მხარდაჭერა. ამიტომ დანტე ალიგიერი ამ კუთხით გამორჩეულია, ხარს უჭერდა ფრაქციებს, ერთ-ერთი გველფების ფრაქცია იყო და ამ დეტალებს აღარ ჩავყვები და 1302 წელს ამ ყველაფრის გამო იგი ფლორენციიდან განდევნეს და შეიძლება ითქვას, რომ
მერე დაიწყო ლიტერატურული შემოქმედებაც, ახალი ცხოვრება დაწერა, ღვთაებრივი კომედია. ეს არის სამყაროს საბოლოო ჯამში სულიერი რა არის ღვთაებრივი კომედია? სამყაროს სულიერი განწმენდის და საბოლოო ხსნის ალეგორიული ხაზი, რომელიც ისე აქვს აღწერილი, რომ დამაჯერებელია და ამ ეპოქაში მცხოვრები ადამიანისთვის ასეთი სააზროვნო უნარები და ასეთი აზრები, რომელიც ფაქტობრივად ცვლის მთლიან ხედვას შუა საუკუნეების საოცარია, შედგება 3 ნაწილისაგან: ჯოჯოხეთი, გაწმენდის განსაწმენდელი და 64 და დაწერილია იტალიურ ენაზე, ხო? აქვე არის კულტურა, არქიტექტურა, აი ბრუნელესკის გუმბათის შიდა ხედი თქვენ ხედავთ, რომელიც ასევე მოხატულია ამ პერიოდში, რენესანსის ეპოქის ეს არის, ასევე გამორჩეულია ცნობილი ხელოვნების უდიდესი შედევრი სიქსტის კაპელა, რომელიც მიქელანჯელო ბონაროტიმ მოხატა და რომის პაპ იულიუს მეორის დაკვეთით და მხარდაჭერით შეიქმნა. აი ეს არის მიქელანჯელოს მოხატული სიქსტის კაპელა მე-16 საუკუნეში და რა ვიცი, აქ რომ შედიხარ, მართლა რაღაცა ღვთაებრივ სამყაროში გრძნობ თავს, იმიტომ რომ ყოველი დეტალი არის წინასწარ გათვლილი. თან ისეც არ არის, რომ რაღაცნაირად გაჩერდე, იმიტომ რომ ხალხი გაწובה და მიდიხარ უბრალოდ და ვერც კი ჩერდები, მე გამიმართლა ამ მომენტში რომ რაღაც დროის განმავლობაში აი ესე ვაკვირდებოდი და საბედნიეროდ მქონდა ეს ბედნიერება რომ აქ ყოფილიყავი და ძალიან ისეთი მომენტი, ძალიან ისეთი გრძნობა გეუფლება, იმიტომ რომ სრულიად განსხვავებული სამყარო რაღაცა იდეურად არ ჯდება არაფერში, ანუ თან ლენა პეტრეს ბაზილიკა ეკლესიასთან შეხარ და რაღაცა საოცარი ემოციები გეუფლება და შეიძლება ითქვას რომ მივყვეთ და ჩავყვეთ, ეხლა ამ დეტალებს აღარ განმოგზავნებ, უბრალოდ რა ის რაღაცა ისეთი. ხო. და აი აქ ერთი უნდა გამოიკვეთოს ამ სიქსტის კაპელასთან მიმართებაში, რომ ასეთი ლეგენდარული რაღაც, რაც კი არის შექმნილი, თითქმის არ შეუქმნია არავის ჯერ ისეთი ეს არის საოცრება. რაფაელი, სიქსტის მადონა. აი კიდევ აქ არის ერთ-ერთი ნახატი, რომელიც ამ პერიოდს ეკუთვნის. გამორჩეული კიდევ ინგლისელი ფილოსოფოსი და მეცნიერი არის როჯერ ბეკონი. მან დაიწყო ანტიკური ხანის მეცნიერული მიღწევების შესწავლა, დაუპირისპირდა თავის ეპოქაში გავრცელებულ ხედვებს სამყაროს შესახებ მისტიციზმს და ბეკონის რენესანსის წინამორბედს უწოდებენ ზოგადად. შეამზადეს ფაქტობრივად, იმიტომ რომ სქოლასტიკოსებმა ჩამოაყალიბეს ასეთი ხედვა. აი ესეც არის ფილოსოფოსები, პლატონი და არისტოტელე. რაფაელის ნახატია, ესეც ამ პეტრეს ბაზილიკის სიქსტის კაპელისკენ მიმავალ გზაზე კედლებზე გვხვდებათ. ერთ მომენტშია იქ რომ მოხვდებით, აუცილებლად ნახავთ ამასაც, ესეც რა ვიცი, ყველა რაღაცას აკეთებს, ყველა დეტალი აქაც გათვლილია და ათენის სკოლა არის ამ კუთხითაც შედევრი. ხო, შემდგომ ნიკოლაი მაკიაველი, ერთ-ერთი გამორჩეული იტალიელი ჰუმანისტი და ისტორიკოსი. აბა წავიკითხოთ ეს წყარო, ძალიან საინტერესო ამონარიდია მისი ნაწილიდან. გისმენ ნინო? ვიცი, მრავალს მიაჩნია, რომ ამ ქვეყნიური მოვლენების მსვლელობა მთლიანად ბედისწერა და ღმერთი წარმართავს. მათი აზრით, ადამიანების ქონებას და მის უნარებს არათუ არ შეუძლია რაიმე შეცვლა, არამედ სრულიად უმწევა განგების წინაშე. თუ ამას ასე უაპელაციოდ მივიღებ, მაშინ რასაჭიროა წყალდება და ყოფილისხმობა იმისათვის, რაც ჩვენზე დამოკიდებული არ არის და განგების ხელშია. დაუშვებელია ადამიანის თავისუფალი ნების უარყოფა. მე ჭეშმარიტად მიმაჩნია ის ხედვა, რომ ბედისწერა განაპირობებს ჩვენი ცხოვრების ნახევარს, ხოლო მეორე ნახევარი თუ სრულიად არა, მისი მცირე ნაწილი მაინც ჩვენს ხელშია. ბედისწერა
წერს მე ვამსხავსებ რობოქარ მდინარეს, გამძვინვარებული რომ გადმოლაყავს ნაპირებს, სადეკავს ხეობებს, ძირფესვიანად ხრის ხეებს, ანგრევს შენობებს, ერთი ადგილიდან გლებს და მეორეზე გადააქვს მიწა. ყველა გაობის, ყველა უკუ იქცევა მისი სიშმაკის წინაშე, არავის ძალუც. წინ აღუდგეს მის მძვინვარებას. მიუხედავად ამისა, მაინც რჩება იმის შესაძლებლობა, რომ ადამიანებმა მშვიდობის ჟამს რაიმე იღვნან მის წინააღმდეგ. ხო. მართონ დიახ. მასა გაგრძელება აღმართონ. ეხავე. ეს არის უკვე ხო, აღარ აქვს აქ მოკლედ გაწყვეტილი არა უშორს. ხო, მაკიაველი იყო ჰუმანისტი. პოლიტიკურ ჰუმანიზმზე მოახდინა მან და ძალიან დიდი გავლენა იქონია ზოგადად ამის გარდაქმნაში. ავტორი არის პრინციპ, ასე ქვია, თავარი რაღაც. სადაც აღწერა ძალაუფლების შენარჩუნების პრაგმატული ხერხები. და მოკლედ ამ კუთხით ძალიან დიდ როლს თამაშობს ისიც. რომელ ეპოქას მიეკუთვნება ზოგადად ჰუმანიზმი, იმიტომ რომ რაღაცა გაწელილია ჰუმანიზმი, თითქოს არის შუა საუკუნეები, თითქოს ახალი დროა, თითქოს გარდამავალია და შუაშია, მაგრამ ზოგადად ეს ყველა ეს რესურსი, რაც ჰუმანისტებმა შექმნეს და უნდოდათ, რომ ევროპაში ეს იდეა გაეცოცხლებინათ და ამ გზით გადაეჭრათ ეს თურქული პრობლემა, იმიტომ რომ ოსმალებმა ძალიან შეაშინა ევროპა. ფაქტობრივად ვენამდე ჩავიდნენ, ხო? 1693 წელს ვენის მეორე ალყაც იყო და ესეც იყო ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა და ის ჯვაროსნობა არის თავისი არსით ამ ეპოქის უმთავრესი ისტორიული მოვლენა და ჰუმანისტები ყველაზე მეტ სწორედ ჯვაროსნობის შესახებ წერდნენ და ეს საინტერესოა, ასე რეალურად საიდან იწყება ჰუმანისტური იდეები და დასკვნის სახით რო ვთქვათ, შეიძლება ვთქვათ, რომ ჰუმანიზმი შუა საუკუნეების ეპოქის განუყოფელი ნაწილია, იმიტომ რომ ამ ეპოქიდან იწყება გაცვლა-გამოცვლა იდეების და ამ ეპოქიდან ყალიბდება რაღაცა ხედვა, ასეთი ჰუმანისტური ხედვა, რაც უნდა გამოიკვეთოს აუცილებლად, ხო? რაც შეეხება რენესანსს, რენესანსი არის ერთ-ერთი ყველაზე უმნიშვნელოვანესი მიმდინარეობა, კულტურული და ინტელექტუალური მოძრაობა, რომელიც მე-17 საუკუნეებში ფაქტობრივად გავრცელდა ევროპაში. რენესანსის დიაპაზონი, როგორც პოლ ოსკარ კრისტელერი წერს, რთული და ფართო სურათს გვიშლის 1350-დან 1600 წლებში. სხვადასხვა სკოლები და ხელოვანები შეხედულებათა და სტილის მრავალფეროვნებას სწავლენენ, ურთულესი და ფაქტობრივად შეუძლებელია მათი ერთ მნიშვნელზე დაყვანა და ისე წარმოდგენა. ისევე როგორც ჰუმანიზმს, რენესანსსაც აქვს თავარი ძირითადი მახასიათებლები, რაც უნდა გამოვყოთ აქ. და შედარებისთვის აუცილებლად უნდა ვნახოთ ეს მახასიათებლები, რაც გამოსაყოფია. და ამას გავარჩევთ ახლა. პირველი მახასიათებელი არის ანტიკური ხელოვნებისა და მეცნიერების აღორძინება, იმიტომ რომ ეს იყო ეს გაცოცხლდა. რაც არაბებმა ფაქტობრივად ცოტა უფრო ადრე გააცოცხლეს თავიანთ კულტურაში, ამათ უკვე ჰუმანიზმმა და რენესანსმა ეს მთლიანად გააცოცხლა. თან კი არ გააცოცხლა ბერძნული და რომაული მოდელები, კი არ დაბრუნდა, არამედ დაბრუნდა გაახლებული, გაორმაგებულად უფრო საინტერესო ხედვები შემოგთავაზეს და ამ გავლენამ ადამიანის შემოქმედებაზე და გონიერი არსების ასე ვთქვათ, აღიარებაზე ძალიან დიდი როლი ითამაშა. პერსპექტივები გაჩნდა ახალი ხელოვნებაში, ბეჭდის საბეჭდი, წიგნის საბეჭდი დაზგა გამოიგონეს და იოჰან გუტენბერგი ვთქვით უკვე რელიგიური რეფორმები გატარდა და ის რომ ერეტიკოსობა გავრცელდა და მაგალითად პაპს აკრიტიკებდა ვიღაც მე-19 საუკუნეში, ეს იყო უკვე რაღაცა სასწაული, იმიტომ რომ მანამდე ესეთი რაღაც არ არსებობდა. ხო, ასე რომ რენესანსში ჩვენ შეიძლება გამოვყოთ ადრეული რენესანსი, ეს არის მე-15 საუკუნის პერიოდი, რომელიც ძირითადად მოიცავს იტალიას, შედის ფლორენცია, ვენეცია, რომი, მოდი ეს თუ გინდა ჩავწეროთ აქ სადმე. ადრეული რენესანსი და ეს პერიოდი მოიცავს მე-15 საუკუნეებს
შემდგომი მეორე არის მაღალი განვითარებული რენესანსი. მაღალს არ ვამბობთ, მაგრამ რაღაცაზე განვითარებული, მოდის დავწეროთ. და განვითარებული რენესანსი მოიცავს მე-15 საუკუნიდან მე-16 საუკუნეების პერიოდს, რომელიც ძირითადად ხასიათდება იმით, რომ ევროპაში გავრცელდა ეს რენესანსული კულტურა, განსაკუთრებით საფრანგეთში, ნიდერლანდებში, ჰოლანდიაში და მესამე არის უკვე გვიანი რენესანსი. რომელიც მოიცავს მე-16 მე-17 საუკუნეებს. ხო, მე-16 მე-17 საუკუნეებს და ამ გვიან რენესანსში ხდება უკვე ბაროკოს სტილში გადინება, ანუ ბაროკოს სტილზე გადავდივართ. ეს არის ბაროკო არის კულტურულ-ისტორიული ეპოქა. ბაროკო რომელიც მე-16 საუკუნიდან მე-18 საუკუნემდე პერიოდს მოიცავს. ეს შეეხო ბაროკოს სტილი ხელოვნებას, არქიტექტურას, მუსიკას, ფილოსოფიას, განსაკუთრებით მუსიკას შეეხო და თვითონ ტერმინი თავდაპირველად წარმოიშვა და ნიშნავდა რაღაც არარეგულარულ, რაღაცა უცნაურ და ცოტა გადაჭარბებულ იდეას ხედავს, იმიტომ რომ ბაროკომ აი ჰუმანიზმმა და რენესანსმა ხედვა შეცვალა თითქმის შუა საუკუნეების და ბაროკომ უფრო შეცვალა, ანუ უფრო გადააჭარბა, უფრო რაღაცა გოთიკური სტილი წამოვიდა, რენესანსის ახალი აი რენესანსი ხო განვითარებული იყო და ბაროკომ უფრო განავითარა რენესანსული იდეა, ანუ ის საოცრებები რაც შეიქმნა რენესანსში, ბაროკომ უფრო განავითარა. ისტორიული კონტექსტი ფაქტობრივად მოიაზრებს კათოლიკურ ეკლესიის რეფორმაციის პერიოდს, რომელიც კონტრრეფორმაციაში გადაიზარდა, რაღაცა პომპეზური ხელოვნების მეშვეობით მოხდა ძალაუფლების გამყარება, აბსოლუტიზმის ხანა დაიწყო და ეს ბაროკო და როკოკოს სტილი ხო საერთოდ დაიხვეწა და ფრანგები ხო გაგიჟდნენ და ლუდოვიკ მე-16-ს ხო ყველაფერს ზედიყრიდა უკვე და ეს სიმდიდრე ფუფუნება წამოვიდა და სწორედ ლუდოვიკ მე-14-ის ძლიერება რომ აბსოლუტიზმი შეიქმნა, მეფემზის კულტი, აპოთეოზირება რომ მოხდა ამ პიროვნების, ამ ბაროკოს დამსახურება მისი გავლენა, ამ თაობის მემკვიდრეა ფაქტობრივად და ბაროკოს ძირითადი მახასიათებლები არის ემოციურობა და დრამატიზმი. რაღაცა ესეთი ის არის. პირველი შეიძლება გამოვკვეთოთ თეატრალურობა, კიდევ ასევე პომპეზურობა, რაღაც ესეთი ბუნებრივობა, რეალიზმი, მითოლოგია და რაღაც ესეთი მიდგომები, რაც შეიძლება გამოიკვეთოს სიმდიდრე, სიდიადე, ხო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ბაროკოს ფერწერა ამ კუთხითაც გამოსაკვეთია, კარავაჯო, რომელმაც დაიწყო პირველად შუქჩრდილების რაღაცა ტექნიკური პირველად არა, კარავაჯო არის ზოგადად შუქჩრდილების ოსტატი, ხო, რომელმაც განავითარა ეს შუქჩრდილები, პიერ რუბენსი და დიეგო ველასკესი, ესპანური ბაროკოს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა, არქიტექტურაშიც გამოიკვეთა, მუსიკაშიც გამოიკვეთა. ბაროკოს მუსიკა არის სებასტიან ბახი, ანტონიო ვივალდი, ფრიდრიხ ჰენდელი, ხო, ეს ადამიანები, რომლებიც ფაქტობრივად ქმნიან რაღაცა საოცარ მუსიკას. და ასე გაგრძელდა უკვე შემდგომ, აღარ ჩავყვები ახლა დრამატულ თეატრში და ამ დეტალებში, გეოგრაფიული არეალი უბრალოდ იყო იტალია, ესპანეთი, ლათინური ამერიკის ბაროკო, ფრანგული ბაროკო, კიდევ
გერმანული ბაროკო, ხო? ყველა ქვეყანაში თავის მხრივ რაღაცნაირად ჩამოყალიბდა ეს სტილი, შექმნა თავისი მუზები, პერსონები, პიროვნებები, რომლებიც შეცვალეს ყველაფერი და მერე ბაროკოს დასასრულია და იწყება დელიკატური, სუბუქი, უფრო რაღაცა ესეთი ჰარმონიული და ნაზი როკოკო, არისტოკრატიული რაღაცა ელეგანტური დრამატიზმით ნაკლები დრამატიზმი აქ აღარ არის უკვე როგორც ბაროკოში იყო და მე უფრო გრძელდება ასეთი ის. ანუ ფაქტობრივად ბაროკო იყო რა? რელიგიური, სამეფო და ხელოვნების სამყაროს შერწყმა, რომელიც ფაქტობრივად ერთმანეთისგან გამოირჩეოდა, რომელიც გამოირჩეოდა ემოციურობით, აიმით გრანდიოზულობით და დინამიურობით. ეს იყო რაღაცა სხვა სისტემა, რაც ცხადია ჰუმანისტთან და რენესანსთან უკვე დიდად აღარ მოვა. და აქვე წავიკითხოთ ახლა აი ეს შედარებითი შუა საუკუნეებში რა ხდებოდა და აქ რა ხდებოდა. ერთი წუთი. აბა გისმენ მარიამ? თუ არ ჩანს კარგად. არ ჩანს მას. ხო, ერთი წუთი. ისე ახლა გავაზიარებ. ახლა თუ გამოჩნდა. ჩემთან არა ჯერ. არც ჩანდა მას ჭედავს. ხო. კარგი მოკლედ არა უშავს განმოგწოთ მაშინ და მე გავარჩიოთ ესენი რაც დაგვჭა. ხო, აქედან რამე კითხვა ხო არ გაქვთ, რამე ხო არ არის გაუგებარი ზოგადად, რაც ვერ გაიაზრეთ. მე გირჩევთ რომ თუ გინდათ რომ გაიგოთ ეს მიმართულება, ეს მიმდინარეობა, აუცილებელია გამოკვეთოთ ზოგადად რა არის შემდეგ დაიწყო და რა არის შემდეგ რა რას მოსდევს, ხო ეს გადაცვლა, ჰუმანიზმი, რენესანსი, ბაროკო, როკოკო, ეს სტილები როგორ იცვლება ერთმანეთისგან, მე მგონი საერთოდ არ ჩანს ახლა. საერთოდ გაჭედა, ხო? იმას. კიდევ ვცადოთ. ხო, ეხლა წესით უნდა ჩანდეს. კარგი. განმაგრძობ და აქედან თან ან კომპიუტერიდან გავაზიარებ საერთოდ. აშკარად ჩემი ლეპტოპიდან აღარ უნდა გაზიარებ, როგორც ხდები. ხო, ეხლა თუ ჩანს, აბა წესით უნდა ჩანდეს ახლა. ანუ ახლაც არ ჩანს? არა მას. აი ახლა ნამდვილად ჩანს. ხო. შევადაროთ ახლა ესენი ერთმანეთს
შუა საუკუნეების ფერწერული ტილოებზე ადამიანებს სუდარით და მოსასხამით, აი აქ არის მოსასხამით გამოსახავდნენ, უგულებელყოფილიყო ადამიანის ძალა ან ღირსება. რა ხდებოდა ახლა რენესანსის ეპოქაში? აბა წაიკითხე ნინო, რენესანსის ეპოქაში მხატვრობაში მასარჩად ისევ არ ჩანს გაშებულია. ბალმოს ხო შეიძლება თვითონ თიმს იჭედავს მას. ხო არ მიყვარს ესე რომ მოხდის ხოლმე აი ახლა გამოჩნდა. ხო, აბა გისმენ, მოდი წავიკითხოთ. ცოტა ხანს კამერას გავთიშავ, რომ იქნებ ხარისხი ცოტა უფრო მოემატოს და ინტერნეტი რაღაცნაირად იფუნქციონიროს. ხო, შუა საუკუნეებში მოკლედ ფერწერული ტილოებზე ადამიანებს სურდათ ამ მოსასხამის გამოსახავდნენ, უგულებელყოფილიყო ადამიანის ძალა ან ღირსება, რაც შეეხება რენესანსის ეპოქის ხატრობაში ადამიანი ისეა გამოსახული რომ ხაზი გაესვას მისი სხეულის სრულყოფილებას, ძლიერებასა და სილამაზეს. ასევე შუა საუკუნეების ფერწერაში ყველა ადამიანის გავსი სახე აქვს და ისინი მხოლოდ ჩაცმულობით განირჩევიან ერთმანეთისგან. სახეები არც თუ მეტყველია, იმიტომ რომ თუ დააკვირდებით, აი მაგალითად განსაკუთრებით ბიზანტიურ სტილში არის გამოკვეთილი ეს ყველაზე ისე საინტერესოდ ერთმანეთს გავს, თითქოს ერთი იდეა, არაფრით არ უნდა განსხვავდებოდეს ეს სახეები ერთმანეთისგან და არ უნდა გქონდეს არანაირი დამატებითი რაღაცა ის რა ქვია განსხვავება და რაც საერთოდ წარმოუდგენელია ეს რენესანსის ეპოქისთვის და თითქმის რენესანსის ეპოქაში მსგავსი რაღაცეები არ არის. რენესანსის ეპოქის სტილოებზე ყველა ადამიანს როგორც ინდივიდს განსხვავებული გარეგნობა აქვს, ხოლო მათ სახეზე სიუჟეტის შესაბამისი ემოცია ასახული, რაც ხელოვნების ნიმუშს ბუნებრიობას მატებს. კიდევ რაც ერთი დეტალი უნდა გამოიკვეთოს, ის არის, რომ შუა საუკუნეების ფერწერის ნიმუშებში უპირატესად გამოიყენებოდა მსუბუქი და ისეთი მუქი ფერის საღებავები, რაც დამთრგუნელ ეფექტს ახდენდა და რენესანსის ეპოქის ნამუშევრები უფრო ნათელი ფერებით იყო შესრულებული და ნამუშევარი ამაღლებულ განწყობას ქმნიდა. აი აქ რაც არის მოცემული და ბოლო რაც არის კიდევ ერთი აქ შედარებული შუა საუკუნეების სურათები უმეტესად იყო სიბრტყეზე შესრულებული და საგნებს შორის არ იცავდნენ რეალისტურ პროპორციებს, ხოლო რენესანსულ ფერწერაში ჩანს სივრცე, პერსპექტივა, ბუნებრივი პროპორციები, რაც ნახატებზე გამოსახულ სიუჟეტებს მეტ სიცოცხლეს მატებს და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის მნიშვნელოვანი დეტალი, რაზეც უნდა აქ ყურადღება გავამახვილოთ. კარგით. ახლა განვაგრძოთ შემდგომი მე ვფიქრობ, რომ ძალიან გავწელე ახლა მე ეს რენესანსი და ჰუმანიზმი, ეს ისე მყავს ეს თემა და ვფიქრობ, რომ დიდი გეოგრაფიული აღმოჩენები მერე ავხსნა, თქვენ რას ფიქრობთ? თუ აგიხსნათ ესეც? თუ მომისმენთ თორე? ლაპარაკს წირა უდგას. აქედან განვაგრძობ ახლა. კონსტანტინეს შემოწირულობა ასევე იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც ლორენცო ვალამ მიიღო
გადაწყვიტა რომ ეს დოკუმენტი კრიტიკულად შეეფასებინა, გაეკრიტიკებინა და დაედგინა რომ კონსტანტინეს შემოწირულობა იყო ნაყალბევი დოკუმენტი და მან ფაქტობრივად 15 ტომიანი ნაშრომი მიუძღვნა იმას რომ ეს დოკუმენტის სიყალბე დაედგინა და ეხლა წარმოიდგინეთ ჯერ საინტერესო რა არის ამაში საინტერესო ის არის რომ ამ დოკუმენტი თითქმის 8 საუკუნე მთელ ევროპას პაპობა ატყუებდა რომ მე პიპინ მოკლემ კი არ გადმოცა რეალურად ეს რავენა საეგზარქოსო და ეს პაპის ოლქი არამედ ეს ჯერ კიდევ კონსტანტინე დიდმა გააკეთა პაპი სილვესტერის ასე ვთქვათ არსებობისას და ეს ყველაფერი იყო დამკავშირებული მე-4 საუკუნესთან და რეალობა იყო ის რომ პიპინ მოკლემ ნაცვლად იმისა რომ მან გვირგვინი მიიღო პაპისგან ტერიტორიები გაუცვალა როგორც ასეთი ხო გამორჩეული ადამიანები არიან ასევე ნიდერლანდელი ერაზმუს როტერდამელი და რომელიც პირველად ფაქტობრივად გამოსცემს სახარების ძველბერძნულ ტექსტს და ასევე ნეტარი ავგუსტინეს ნაშრომები სწორედ ასევე მისი ნათარგმნია პირველად იოჰანეს როიხლინმა თქვა და დაიწყო მისი ნაშრომებში წყაროების გამოყენება და პირველად მან თქვა მიმართეთ წყაროებს ad fontes შეიძლება ასეც მოვიაზროთ და მანვე შეადგინა ებრაული ენის გრამატიკა და თავარი რაც უნდა გამოიკვეთოს რენესანსისა და ჰუმანიზმის პერიოდში ეს არის როგორც წეგან საუბრობდი მედიჩებზე თავისუფალი დაქირავებული შრომა უკვე უპირისპირდება ფაქტობრივად ფეოდალურ ამქარ გილდიას ეს ფეოდალური ამქრები და გილდიები შუა საუკუნეებში ფაქტობრივად მთავარი წამყვანი სავაჭრო ერთეულები იყო რომელსაც ეყრდნობოდა მთელი ფეოდალური სისტემა და აქედან დიდი შემოსავალს ნახულობდა როგორც მეფე ისე სხვა სარაინდო ჯგუფები და აი რენესანსის ხანაში ეს ყველაფერი იცვლება მიდგომა იცვლება ფული ხდება მთავარი იდეის ავტორი რომ რაღაცა შემსავალი კარგად იცხოვრო ფაქტობრივად და მაინც და მაინც ვიღაცაზე აღარ იყო ადამიანზე მეფეზე დამოკიდებული და რაღაცა იერარქიული პრინციპი თითქოს ირღვევა იმიტომ რომ ადამიანები თუ კარგად იშრომებენ ფულს უხდიან და ეს თავისუფალი დაქირავებული შრომა ნელ-ნელა უფრო ფეხს იკიდებს რომელიც მერე ინდუსტრიულ რევოლუციამდე მიდის და ფაქტობრივად ეს უნდა გამოიკვეთოს აქ აუცილებლად. იმის გარდა რომ ფლორენციაში მედიჩები იყვნენ და ბორჟიები განსაკუთრებით სადაც ვისაუბრეთ, უნდა ითქვას რომ ფუგერების ოჯახი გერმანიაში იყო ასევე წამყვანი და მათი ასე ვთქვათ მოღვაწეობა იმდენად დიდ როლს თამაშობს ევროპული ვაჭარ-ფინანსურ სამყაროში რომ იგი ეს გერმანიაში რაღაცა ყალიბდება დინასტია ფაქტობრივად რომელიც ყველაზე წარმატებული ბანკირობით სახელგანთქმულნი ხდებიან პოლიტიკური და ეკონომიკური გავლენებით ხდებიან ცნობილნი და ადრეულ დროში შეიძლება ითქვას ერთ-ერთი გამორჩეული გვარი იყო ესეც. მათი საგვარეულო დინასტია სათავეს იღებს მე-14 საუკუნეში 1367 წელს, როცა აუგსბურგში დასახლდა ქსოვილების და ვაჭრობის ერთ-ერთი გამორჩეული მიმდევარი ჰანს ფუგერი და მაქედან დაიწყო ფუგერთა დინასტიის შემდგომი განვითარება და ეს გვარიც დაწინაურდა როგორც მედიჩები იყვნენ ფლორენციაში დაახლოებით იგივე სიდიადით გამორჩეული ძალიან დიდი როლი ითამაშეს ზოგადად საღვთო რომის იმპერიის იმპერატორების არჩევაში, იმიტომ რომ მათ შორის არჩეული იმპერატორი იყო კარლ მე-5, რომლის ასე ვთქვათ გაიმპერატორებაში ამ გვარმა დიდი როლი ითამაშა და ძალიან დიდი ფინანსებიც კი გაიღეს იმისთვის რომ კარლ მე-5 გამხდარიყო იმპერატორი აფინანსებდნენ ასევე ესპანეთს ავსტრიის მონარქებს უზარმაზარ რაც თავის ხრივეს გავლენებს უზრდიდა მათ და
აქაც უნდა გამოიკვეთოს მათი როლი და შეიძლება ითქვას, რომ მე-17 საუკუნიდან უკვე ფიურერების გვარი, ისე როგორც მედიჩების გვარი ვარდება. რაც ყველაზე მთავარია, როგორც წეგან გითხარით, შეიქმნა საბანკო სისტემა, ამ სისტემას ჩეკების, ქვითრების შექმნა, ცესხის გაცემა, პირველი ბანკები ფაქტობრივად რომ შეიქმნა, ამ ყველაფერმა ხელი შეუწყო უკვე ხალხის ცოტა ამას, უმეტესად რომ ხალხი ფულს აიღებდა ბანკიდან, ამ ფულით თავის, ასე ვთქვათ, სურვილებს ასრულებდა, რაც მას უნდოდა, მართალია მევალეობა აქედან დაიწყო და მე უფრო დიდ უბედურებაში ამოყვეს თავი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საბანკო სისტემა ჰუმანიზმის რენესანსის ხანის ერთ-ერთი მთავარი მიღწევაა. დაიწყო ეგრეთ წოდებული კომერციული რევოლუცია, დაიწყო კაპიტალისტური მმართველობა და ყველაზე მთავარი დეტალი, რაზეც უნდა ვისაუბროთ და გამოყოთ, ეს არის ბენჯამინ ფრანკლინის მთავარი, ასე ვთქვათ, სიტყვები, დროფულია, time is money, რომელმაც შეცვალა ფაქტობრივად დღევანდლამდე ასეა, ხო, დროფულია რეალურად. ეს არის თავარი მიღწევა, მიღწევას თუ დავარქმევთ ამას, თუ ფულზე დამოკიდებულებას, თუ რაღაცა ერთის გაკულტებას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ნამდვილად კაპიტალისტურმა წყობამ შეცვალა სოციალური აზროვნებაც კი. ყველანაირად შეიცვალა. იმის გარდა რომ მან ძალიან დიდი როლი ითამაშა მხატვრობაში, კულტურაში, ზოგადად არქიტექტურაში, პოლიტიკაში, მეცნიერებაში, ეს სოციალური დაბალი ფენის აზროვნებაც კი შეიცვალა და ხალხი უკვე კაპიტალისტურ წყობაზე გადავიდა. ფეოდალური სისტემები ნელ-ნელა გაუფასურდა, გაუქმდა ზოგიერთთან, გადატრიალების შედეგად, ჩამოგდების შედეგად, რევოლუციების შედეგად, ოღონდ ეს ყველაფერი დაიწყო მე-19 საუკუნეში აქტიურად, მე-19 საუკუნეს ეწოდა რევოლუციების ხანა ევროპაში, იმიტომ რომ ამ დროს ყველა მონარქიული სისტემის წინააღმდეგ იბრძვის, იმიტომ რომ ეს როკოკო სტილში, ეპოქაში, ასე ვთქვათ, გაჯეჯილებული მეფე მონარქები სიამოვნების ეპიქში არიან, ზენიტში არიან, სხვადასხვა დიდი გეოგრაფიული აღმოჩენების დროს განსაკუთრებით მიღებული ამბებისგან, იმიტომ რომ იქიდან შემოაქვთ ინდური სანელებლები, იქ შაქრის ლერწამი, აბა ხილი გინდა, აბა კომბოსტო, ისინი რა ქვია, კარტოფილი და ახალი რაღაცეები, მოკლედ პროდუქტები და სულ ახალი გემოები, რომელიც არ არსებობდა ევროპელებისთვის განსაკუთრებით და ცხადია უფრო და უფრო უნდოდათ მონარქებს, რომ დიდი გავლენა მოეხვეჭათ და მიიღოთ და ასეც მოიქცნენ ფაქტობრივად და შეიძლება ითქვას გამოუვიდეთ